რამდენიმე წუთის წინ ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდაზე აბიტურიენტების მეოთხე ნაკადი შევიდა. რეგისტრაცია 2 საათზე დაიწყო. პირველი სესიიდან გამოსული აბიტურიენტების განცხადებით გამოცდას თავი ადვილად გაართვეს. გამოცდები ქართულ ენასა და ლიტერატურაში 7 საათზე დასრულდება. ეკონომიური ზევინდა მოხვედრა არა, არ გამჭირებია. არ იყო ესეთი რთული, ძალიან რთული არისო. კი, რთული იყო, ჩემთვის რთული იყო. ადულები იყო, ცოტა უნდა იმასაც მინოდა, თემები იყო საწერულო მასაც.